موريس انا بيت مغبر بوشم سخل من فلاي هو بيت غشم مكتوى زي بيت كريتيف ديستراكشن اس فيديوز سادت كانو خلاو تشمس سيتينج ابس كريتيف ديستراكشن شيم زلم بوري دماني يتخو داروم هو بقادا يغا سيتينج ابي رازق راقيق انيا اس اي سادا قادا وزوتروم قادا مغو امازي فيديو مغلت توت كنس مغبر ابس اوكت شكيت خوي مسادا كوشير بيتو را سيتينج ابي مكستا رامي رومي رومي رامي شكيلة تاولنكوت موتسمولي فيديو تسانام وشول دام قولا برزا قادا ودو تردقا ودو تروم دا لايكت فيديو نقامو تير تارخيتو خارتاخ لبيتا چارتي تاريس კალაკი რომ იყოთ პირველი ჩვენს ვიდეოებში. ასევე თუ თამაშობთ Fortnite-ს შეგიძლიათ გამოიყენოთ ჩემი support creator კოდი, რითაც დაეხმარებით ჩემს არხს განვითარებაში hc_melflyhope. აქ სადმე გამოჩნდება და შეგიძლიათ გამოიყენოთ Fortnite-ში. აი ძალიან დამეხმარებით და ძალიან მადლიერი ვარ. ახლა კი დავიწყოთ setting-ები. და კიდევ ერთი ხალხი ეთხოვდა mukbang-ი თუ muk რა ვიცი რა ქვია მაკბენგის ვიდეოებს თუ არ ვიცი როგორ ეძახით, მაგრამ ჩემთვის მუკბანგია ყოველ შემთხვევაში. ძალიან ბევრი ადამიანი ეთხოვდა მაგასაც რომ გადაიღო ესა ისა რამე რომე. ერთი მომენტია გასათვალისწინებელი რომ ჩემს სახლში არის ბექგრაუნდ ხმები, რაც არ გვაძლევს იმის საშუალებას რომ გადავიღოთ, ამიტომ ცოტა ხანი დრო მომეცით, გამოჩნდება მომენტი და აუცილებლად გადავიღებთ ძალიან მაგარ ვიდეოებს. თუ მაკბენგის ვიდეოზე არ იქნება ნახვები, ეგ იმას ნიშნავს რომ უბრალოდ არ გაქვთ სურვილი რომ ჩემს არხზე იხილოთ მაკბენგის ვიდეოები და სავარაუდოდ აღარ გადავიღებთ და უბრალოდ იშვიათად გადავიღოთ ხოლმე რა. ნახოთ როგორ მოგეწონებათ აკეთეთ რამე რომ. მოკლედ ახლა დავიწყოთ setting-ების განხილვა, შევისწრები რომ ყველა დეტალი მე მოვიხილო და იმედია კითხვები არ გექნებათ და თუ კითხვები გექნებათ რამაზე შეგიძლიათ აუცილებლად დამეწეროთ კომენტარებში. ხო, ნუ პირველი, ეს არის full screen-ი, ეს არის მთლიან ეკრანზე თამაში, ან უნდა ჩართოთ ეს, თუ გწუთ რომ მითამაშოთ მთლიან ეკრანზე. ეს არის vertical synchronization-ია. როგორც ისეთ თქვენს მონიტორს აქვს frame-ები, FPS-ი, მე მაქვს მაგალითად 144 ჰერციანი მონიტორი, 144 ჰერც აღიქვავს ჩემი მონიტორი და სრულად განსხვავდება სტანდარტული 60 ჰერციანი მონიტორისგან. მოკლედ ეს vertical synchronization რას შეება? თქვათ მე მაქვს 144 ჰერციანი მონიტორი, ხო? ამას ჩავრთავ და ჩემი FPS-ი ჩაიკედება 144 FPS-ზე. 144-ზე ზემოთ არავა და თუ სისტემა ვერ ხაჩავს 144-ზე მაღლა რო იყოს ან 144 რო იყოს, ბუნებრივია ის ფაქტორი რომ გექნებათ უფრო დაბალი FPS-ი. რაც შეეხება გრაფიკებს, გრაფიკებს მე ვაყენებ low-ს და frame rate ультразе იმისაზეც რომ თამაში არ არის ოპტიმიზირებული, ну წესით ультразе უნდა მქონდეს 200 FPS, მაგრამ თამაში არ არის ოპტიმიზირებული და მაქვს დაბალი FPS-ი ультразе, ну არც сахарбело FPS-ი მაქვს low graphics-ებზე, მაგრამ რაც არის ეგ არის იმედია გამოსწორდება და ვიყენებ low graphics-ებს და frame rate-ი ультразе რომ მაქსიმალურად ავიდეს მაღლა FPS-ი. როგორც ვიცი, low კეტავს 25 FPS-ამდე, ну მაგას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, medium-ი 30 თუ არ ვცდები. არ მახსოვს უბრალოდ, ჰაი 40 როგორც ვიცი და ультра უშვებს თავის წინ. მას შეეხება გრაფიკულ სტილს, ეს უკვე თქვენზე დამოკიდებული, ხან როგორც ვაყენებ ხოლმე, ხან როგორც მე. ეს არაფერი ისეთი არ არის, აი ეს არის first person-ი, ეს setting-ები არის იმასთან დაკავშირებით თუ ვინ შემოა თქვენ team-ში და აკეთებით რამე რუმე, აკეთებით რამე რუმე. ხო მოკლედ, ეს თქვენზე დამოკიდებული რა. ამის არჩევა თუ გინდათ რომ არავინ არ შემოვიდეს თქვენს team-ში და არავის არ გქონდეს უფლება თქვენს team-ში შემოსვლის, not allow anyone-ს უნდა დააჭიროთ. ეს არის spectating-ი, ამას თუ ჩართავთ, ამის შემდეგ თქვენს მეგობარს შეიძლება რომ დაგასპექტეითოთ, ესე რომ ვთქვათ, გიყუროთ. ეს არის თქვენი ინფორმაციები თქვენს თამაშთან დაკავშირებით, თამაშის ისტორიების ნახვა, რომ შეეძლოს სხვა მოთამაშეებს და battle stat-ების ნახვა, ანუ რამდენი kill-ი გაქვს და რაღაცა ყველაზე მეტი, მე რამდენი მოგება გაქვს, ყოველ შემთხვევაში მაგის ნახვა შეუძლიათ თუ ამაშენ მონიშნავ და აი ამასაც მონიშნავ, თუ გათიშავსე ვეღარავინ ვეღარაფერს ვეღარ ნახავს. რაც შეეხება აი ამას, ეს არის დროშების განსაზღვრა თამაში, რაც მე პირადად გადაშული მაქვს. ეს რა არის? აა ეს აქ ხო რაღაც ენები არის, შეგიძლიათ აქედან ენები შეცვალოთ, აქედან შეგიძლიათ თქვენი იმეილი და დასტუროთ. რაც შეეხება კონტროლებს, აი ესეთი კონტროლები მაქვს, შეგიძლიათ რავი დაასტოპოთ ვიდეო და დააყენოთ როგორიც მე მაქვს. საკმაოდ კარგი setting-ებია, მინდა გითხრათ. ყველაფერი არის მორგებული, თუ თქვენ ამ setting-ებით ითამაშებთ და ხშირად ითამაშებთ Creative Destructions, მერწმუნეთ რომ მართლაც ახვეწავთ თამაში, იმიტომ რომ ყველაფერი არის მორგებული. აი ჩემს setting-ებს თუ დააყენებთ, ნუ ეს არის თქვენზე დამოკიდებული, რეალურად ეს არის ინდივიდუალური, მაგრამ თუ თქვენ ხართ დამწყებები და რაღაცა შეგიძლიათ დააყენოთ აი ეს setting-ები, აი მართლა გეუბნებით, თუ თქვენ ასე თამაშ და ამღამით ძალიან გაგიადვილდებათ, აი აქ არის ყველაფერი ისე დაწყობილი, როგორც უნდა იყოს, აი custom build-ი და აი ვაფშე ყველაფერი, მოკლედ
ბილდინგების შეცვლა და რაღაცა იქ რაღაც ზედმეტ 100-ზე როაყენა, იგიც გათიშული მაგ წარმოიდგინეთ თქვენ. ყველაფერი არის ისე რომ აი მოგერგებათ, რასაც ქვია, ნახეთ ტრეპების შეცვლები რაღაცა ძალიან მაგრა არის რა და შეგიძლიათ დააყენოთ. Ну, ხო, მოკლედ ყველაფერი სწორად მიყენია და კიდევ ერთხელ ვიცახი რომ შეგიძლიათ დააყენოთ ჩემი სეტინგები, არ არის პრობლემა. რაც შეეხება პიკაპის სეტინგებს, პიკაპის სეტინგები არის აიტემის აღების სეტინგი და პირველი ეს არის ამას როდესაც ჩართავთ ავტომატურად აიღებს თქვენი პერსონაჟი იარაღს და გიჩვენებთ რომ გათიშოთ, იმიტომ რომ ეს არის სრული სისულელე, იარაღს გადაულოთ და ეგრევე იღებს, აი რა ვიცი, შეიძლება იარაღები ეყაროს, კაცი დააგდო მოკლად მაგ მოკლის შემდეგ მაგის ლუთი ეყაროს, რასაც ქვია და შეიძლება პერსონაჟმა გადაუაროს და სულ აიღოს ლუთი და ისეთ რენდომ იარაღები აიღოს, რომ აი რავი ტერსარუსურებს შეიძლება ისეთ ბანზე იარაღები აიღოს და ავტობიკაპის ჩართვას გირჩევთ. იმიტომ რომ აი ეს ამას როდესაც ჩართავთ, ნუ აქედან უნდა განსაზღვროთ უკვე რა გინდათ რომ კონკრეტულად აიღოს. მე ესენი მაქვს არჩეული. აი ეს ამებს თავის ავტომატურად იღებს, ბენდიჟებს, magic box-ებს, elite medicines first, აი ეს magic box ამებს ყველაფერს ავტომატურად იღებს, ხოლო იარაღები რა თქმა უნდა გათიშული მაქვს. მატერიალებს, ტყუებს, გრენეიდებს, გეჯეტებს და recovery-ს, ანუ ასავსებებს ყველაფერს იღებს. რაც შეეხება advanced-ს, მე მიყენია projectiles-ს, ნუ ესეც თქვენზე დამოკიდებული როგორ დამუღამებთ თამარს, მაგაზე დამოკიდებული, მაგრამ ისეც უნდა გავითვალისწინოთ რომ როდესაც გეყინეთ კომპასზე ვერ გაიგებთ ზუსტად თუ სად მიდის თუნდაც MGL-ის ტყვია, ამიტომ მე გირჩევთ რომ დააყენოთ აი ეს, იმიტომ რომ ამით ზუსტად განსაზღვრავთ თუ სად შეიძლება ისროლოთ. ეს არის quick build-ი, quick build-ზეც ვილაპარაკებ რამოდენიმე წუთში, მაგრამ ეს უნდა გქონდეთ რა თქმა უნდა გააქტიურებული, იმიტომ რომ გაძლევთ ძალიან დიდ advantage-ს. ეს არის closer perspective-ი. ანუ ამას როდესაც ჩართავთ, პერსონაჟი ძალიან მიახლოვდება და მეც გათიშული მაქვს, იმიტომ რომ ამით წესივად ვერ გაუბილდავ რომ წმინდოდეს. აი ეს creative destruction-ის სადღაც ერთი რამდენი ქართველების 60-70% ამას არ იყენებს და ხალხი იძახეს ხოლმე რომ აუ ჰოპ თამაშისასო ჰაერდან რო ვარდებიო, ეგრევეო პროპელერზეო როგორ ცვლი იმის და მიუხედავად რომ ბევრი გაჯეტები გაქო და ტრეპები გაქო. ძალიან მარტივად. Coke პროპელერზე მიყენია 1, ანუ trap short hook bar-ი პირველზე მიყენია Coke პროპელერი და მეორეზე მიყენია Ellen Strower-ი, ანუ მისამაგრებელი. თქვენ შეგიძლიათ აი აქ keybind-ებში, კონტროლებში, ასე რომ ვთქვათ, მიუთითოთ რა გსურთ რომ გამოიყენოთ. აი მაგალითად განახებთ ახლა. ერთ წუთით საწავიდა. აი ვთქვათ, პირველ trap short hook bar-ი მიყენია Coke პროპელერი, ხო? შევდივარ operation mode-ში და trap short hook key 1, ანუ მე როდესაც დავაწყობი B-ს, ავტომატურად გამოიყენებს Coke პროპელერს. დავაწყობი B-ს, ეგრევე გამოიყენებს Coke propellers, არ აქვს მნიშვნელობა რაზე გაქვთ დაყენებული, trap-ზე, pinkboard-ზე გაქვთ დაყენებული და არჩეული, B-ს დავაწყობით, ავტომატურად გამოიყენებს Coke propellers. და ეს ანალოგიურად მეორე H-ზე მიყენია და Ellen Strower-ს, Ellen 2 Strower-ს, უბრალოდ H-ს დავაწყობი და ავტომატურად დადგამს რა, ნუ მეუთითებს სადაც დადგავს. ხო, მე კიდევ ერთხელ გავინებთ რომ გირჩევთ დააყენოთ აი ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ყველაფერი არის ძალიან მაგრად განსაზღვრული. პლუს აქ quick chat-იც F1-ს დააყენია, F1-ს დავაწყობით და შეგიძლიათ კომუნიკაცია გქონდეთ თქვენს teammate-თან, ან თუნდაც შეგიძლიათ მოუნიშნოთ სად არის item-ი კონკრეტული, ან help me ან რაღაცა. ხო, მოკლედ აქ ეს setting-ები მიყენია, აი აქ ეს მიყენია scope setting-ში, auto sprint-ში ეს მიყენია, იმიტომ რომ shift-ზე როცა გიჭერია კაცი მაშინ დარბის მაგ შემთხვევაში. sensitivity-საც შეეხება. sensitivity რა თქმა უნდა custom, იმიტომ რომ თამაშს აქვს ძალიან ცუდად დარეგულირებული sensitivity და აქ ყველაზე მთავარი რა არის? ყველაზე მთავარი არის unscope-ები, იმიტომ რომ აი ეს პირველი unscope-ი მოძრაობს x ღერძის მიმართ, ანუ ხო არის აი ესე ღერძი, ანუ ეს x-ი და ეს არის y-ი. ხო და მოკლედ unscope-ი x ღერძის მიმართ მოძრაობს 178%-ით სიჩქარით და ეს y ღერძის მიმართ, ანუ ვერტიკალურად მოძრაობს 178-ითაც. ნუ მე ასე მიყენია, მაგრამ ისიც უნდა გავითვალისწინოთ რომ mouse-ის DPI მაქვს ზუსტად 1500 მქონდა თუ არ ვცდები და ახლა ვნახავ არ წარმოადგენს ეს პრობლემას. ხო, 1500 მაქვს, სწორად მახსოვს. Mouse-ის DPI მაქვს 1500. DPI ვინც არის ეს არის mouse-ის sensitivity. კონკრეტულად mouse-დან შეგიძლიათ დააყენოთ, შეგიძლიათ შეიწროთ driver-ი თქვენი mouse-ისთვის და მაგის შემდეგ უკვე თქვენ შეგიძლიათ დაარეგულიროთ mouse-ის DPI რამდენზე აყენია. ასევე mouse შეიძლება ქონდეს ღილაკები და ღილაკს დააწყობთ, აი ჩემს ეს მაგალითად პლუსი აქვს, პლუს დააწყობი
და მოემატება ავტომატურად DPI. მე მიყენია 1500-ზე და ვფიქრობ, ჩემთვის ძალიან მაგარია. რაც უნდა გაგიკვირდეთ ადრე, თამაშობდი ზუსტად აი ამ unscope-ებზე მეყენა 178 და 178 და mouse-ის DPI მეყენა 7200. ძალიან რთულად დასაჯერებელია, მაგრამ ეგრეა. Mouse-ის DPI მეყენა 7200. ახლა მეყენა 1500. ხო მოკლედ 2x-scope 38, 4x-scope 18, 8x-scope 10, აქ 2x-scope 38, აქ 18, აქ 12. ეგ არის და ეგ საუნდებში BGM-ი გათიშული მაქვს, იმიტომ რომ მუსიკა არის და არ მაინტერესებს ეს უაზრობა მუსიკა. ხო, ეს მუსიკები, აქ sound reminder-ები, აი რაღაცაა, მინდა გითხრათ, ეს გიჩვენებთ, ну შეტყობინება არის ასე რომ ვთქვათ და გიჩვენოთ რომ ჩართოთ რა. ეს რა შეიძლება? ეს არის რომ თქვენი ხმა ეს მოდეს მოთამაშეს ან არის მოდეს, ну ორივეს ამას თუ მონიშნავთ, ხმას გაიგებთ თქვენი თიმიდან და თქვენ როცა ესაუბრებთ, თქვენს ხმას გაიგებს თქვენი თიმეიტელი. თუ გინდათ რომ უბრალოდ ყველამ გაიგოს თქვენი ხმა და ასევე ყველა ხმა გესმოდეს, ეს ორივე უნდა მოუნიშნო. ეს speaker volumes რაც შეიძლება, ეს არის აუდიო, ანუ ხმები შენი მეგობრის, ვისთან ერთად თამაშობ creative distraction-ში. Ну ეს რაღაცა ეფექტები არის და გირჩევთ რომ გქონდეთ ჩართული რათა შეინარჩუნოთ უკეთესი, ну რათა გქონდეთ advantage უფრო სწორი იქნება. Ну ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ მე ასე მიყენია. გადავალაგე ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ F1-ს და R-ს როაწები, ანუ F1 ხარ quick chat-ი მოსანიშნი. F1-ს და R-ს როაწები, ეგრევე აჩვენებს ხალხს რომ აი აქ არის რაღაცა აიტემი. ეგრეთ ისე შეგიძლიათ ასე დააყენოთ. და ეს report the problem, აქ შეგიძლიათ დაწეროთ თქვენი პრობლემა creative distraction-თან დაკავშირებით. აი მაგალითად hope chatteria და ბანი დაადეთ. ჩეთერი რა, ჩეთერი. Hope ჩეთერია და ბანი დაადეთ და შეგიძლიათ ეს დააჯიროთ. ხო, აქ უნდა დაწეროთ ბუნებრივია ინგლისურად ყველაფერი. რა შეიძლება quick builds, quick build-ი. ეს ძალიან ბევრი ადამიანმა არ იცის. სტარტესემოთ უნდა დააჭიროთ გრძელ საყვარელ ხაზს, ანუ ამ ნაცრისფერ ხაზს. შედიხართ custom build-ში და ჩემს custom build-საც განახევთ ძალიან მარტივად. Custom build-საც ითხოვდა ძალიან ბევრი ადამიანი ჩემს არხზე. Hope, რანაირი custom build-ი გვაქო? გაქო უფრო სწორედ მანახეო სტრიმებზეო, ესაო, ვისაო და რატომაც არა განახებთ უშუალოდ თამაში და ვიდეოში თუ რანაირი custom build-ი მიყენია. Ну ხო, თუ დააყენებთ ჩემს setting-ებს, keybind-ებს, მე მიყენია Y-ზე custom build-ი და აი ესეთი ვიდეო აქვს ჩემს custom build-ს. Y, ვინც არის ეს custom build-ი რა არის? ანუ Y-ს ოდესაც დავაწვევი, ეგრევე დგავს აი ამას, აი ამ buildings. აი ეს მიყენია, ეს დადგავ აქ ერთს, მე ქვემოთ კიბეს დავუდგავ, მე აი აქეთ ამ ხარეს დადგები, სადაც ახლა mouse-ი მაქვს მონიშნული, აი აქ ნაპირას დადგები, მე ამას ააშენებ, მე ზემოდან ამას დადგავ polls და დაედიტებ, რომ შენს მოწინააღმდეგეს არ შეძლოს აქ building-ის გაკეთება. Ну, визуально აი ასეთია, შეგიძლიათ დააყენოთ, არანაირი პრობლემას არ წარმოადგენს და ახლა კი აქეთან დავგასავ. Do not save და წავიდეთ. ხო მოკლედ quick build-იც მიყენია Y-ზე და ყველაფერი არის ძალიან მაგრად და ძალიან გარკვეულად თქვი მგონი ყველაფერი ჩემს setting-ებთან დაკავშირებით. რა შეიძლება gameplay-ს? რა ვიცი, შევეცდები რომ მალე გადავიღო ხოლმე gameplay-ები და მალე დავდო ხოლმე ვიდეოები, უბრალოდ თქვენ გაგჭირდება ბევრი like-ი, ბევრი არხის გამოწერა და მოკლედ თქვენს აღარ გაუბურღავ, იმედია მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, დამიწერეთ შემდეგ ვიდეო თუ რა ვსურთ რომ შემოგთავაზოთ, შეიძლება სასურა Emily, გემშვიდობებად, Gemali. სურს იყიდო კრისტალები და დაეხმაროთ ჩემს არხს განვითარებაში. მაშინ შედიხარ cdpayment.com-ზე, ირჩევთ სასურველი გადახდის მეთოდს, შემდეგ კი რა რაოდენობის კრისტალი გსურთ, მონიშნავთ ბიჭკას, შემდეგ კი ვაწვევით please enter creator codes. ჩაწერთ mail fly hopes, დაეროდებით, დავაწვევით confirms და შემდეგ კი next. გუთამაშობთ ტელეფონზე, აირჩიეთ ლათინო ამერიკა, ან აზია, ან მედი, ან ამერიკა. გააჩნია რომელ სერვერზე თამაშობთ. თუ თამაშობთ კომპიუტერზე, აირჩიეთ აზია PC, ან მედ PC, ან ამერიკა PC. ამის შემდეგ კი ჩაწერეთ თქვენი ID. იქნებ ის ამოგდების შემდეგ კი შეგიძლიათ იყიდოთ სასურველი კრისტალი. დიდი მადლობა, ვინც გამოიყენეთ ჩემი კოდი.